ცხრა მაისი დიდ სამამულო ომში გამარჯვების დღეს ფოთში ტრადიციულად აღინიშნება. ამ თარიღთან დაკავშირებით ხოლმე სხვადასხვა აქტივობებია დაგეგმილი. ფოთში მეორე მსოფლიო ომის ხუთი ვეტერანი იმყოფება. ქალაქის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლის განცხადებით, მათ პირად ანგარიშზე 350 ლარი ჩაერიცხება. ხვალ 9 მაისია ფაშიზმზე გამარჯვების 72 წლისთავთან დაკავშირებით ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტი სამამულო ომის ვეტერანებს აჯილდოვებს თანხით 350 ლარის ოდენობით, უსურვებს მათ ჯანმრთელობას და ხანგრძლივ სიცოცხლეს. ამ დღის აღსანიშნავად ფოთის მუნიციპალიტეტში გამართება საზეიმო ღონისძიებები. საქართველოდან მეორე მსოფლიო ომში 700,000 ადამიანი წავიდა, აქედან 9 არ დაბრუნებულა. 9 მაისი გაეროს გენერალურ ანსამბლემ მეორე მსოფლიო ომის მსხვერპლთა ხსოვნის თარიღად 2004 წელს დააწესა.